მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კარტი ასე თემაზე. მომავალი პარტნიორი სამი თვის პერიოდზე ნახოთ აბა როგორ ხედავს სამი თვის მანძილზე თქვენს ურთიერთობას, პერსპექტივას, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა. კარტი გაიშლება ხუთ პოზიციად. Da, da, ismeva, შემდეგი შეკითხვები. Მამაკაცის ხასიათი, როგორ ხედავს მამაკაცის ხასიათს კარტი? Მეორე, როგორ აეწყობა ურთიერთობა საერთო ჯამში? როგორ დაინახავს კარტი აი ამ ურთიერთობას, როგორ ხედავს? Მესამე, რა გრძნობებით იქნება თქვენს მიმართ? მეოთხე, რა სიტყვის თქვენზე თავისიანებს, როგორ გააცნობს თქვენს თავს თავისიანებს? Და მეხუთე, მომავალ პარტნიორთან ურთიერთობა სამ თვეზე. Ნახოთ, როგორ ხედავს. Პირველი, მამაკაცის ხასიათი. Მეორე, როგორ აეწყობა ურთიერთობა საერთო ჯამში. Როგორ აეწყობა ურთიერთობა. Მესამე, რა გრძნობები ექნება თქვენს მიმართ მამაკაცს. Მეოთხე, რა სიტყვის თქვენზე თავისიანებს, როგორ გააცნობს თქვენს თავს თავისიანებს. Da, მეხუთე, მომავალ პარტნიორთან ურთიერთობა სამ თვეზე. Სამ თვეზე. Კარგით, დავიწყოთ. Მომყევით. Მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენი ხოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Პირველი. Მამაკაცის ხასიათი. Დედა, რა კარგი ხასიათი ექნება, რომ იცოდეთ. Ამას შეხედეთ. Სამი გული. Tbili, tbili, alersiani, romantiuli, pozitiuri. Მოკლედ ძალიან კარგი ადამიანი მოდის თქვენთვის მომავლიდან. Შეიძლება უკვე იცნობთ კიდევაც ასეთი კარგი ადამიანი. Მოკლედ კარგი ურთიერთობა გელოდებათ თქვენ აი ამ კარტის მიხედვით. Მეორე, როგორ აეწყობა ურთიერთობა საერთო ჯამში? Საერთო ჯამში როგორ აეწყობა, აბა ვნახოთ. Ეს ადამიანი იქნება თქვენთვის ძალიან კარგი მეგობარი. Სამყარო შეწევნა, ღვთის შეწევნა, სამყარო გეხმარებათ ძალიან, იცით? Მე ესე ვფიქრობ, აი ეს ორი, ეს დასაწყისი უკვე ამ გაშლის დასაწყისი მეუბნება ისეთ ინფორმაციას, რომ ეჭვმიშდება, რომ ეს იქნება თქვენი ბედი. Და ვფიქრობ, რომ ეს იქნება თქვენი ბედი და დაოჯახებითაც დაგვირგვინდება ეს თქვენი ურთიერთობა. Ვნახოთ, აბა გავაგრძელოთ შემდეგ რა ინფორმაცია ჩანს. Მესამე, რა გრძნობებით იქნება თქვენს მიმართ? Აბა ვნახოთ ერთი, რა გრძნობებით იქნება თქვენს მიმართ. ორიანის მონეტები. ორიანის მონეტები, ნუ ართობს ეს ურთიერთობა, ჯერ თავიდან გრძნობები არ ჩანს. Upro, როგორ არის იცით? Აი კარგი მეგობარი, კარგი მსმენელი, მაგრამ ჯერ გასერიოზულებას არ ფიქრობს. Ჯერ სერიოზულად არ ფიქრობს. Არ ჩქარობს ეს ადამიანი, საკმაოდ გონიერია. Ძალიან კარგი ხასიათი აქვს. Მოდი ნახოთ, შევხედოთ ერთი, რა გრძნობები ექნება თქვენს მიმართ. Ეხლა გამოჩნდა ასეთი გრძნობები. Თავშეკავებულია, არ ჩქარობს გრძნობების, ასე ვთქვათ, გაღვივებაში და გაღვივებისთვის არ ჩქარობს. Არ უნდა რომ რატო ცრუ გრძნობები რატო შეიქმნას? Ცრუ გრძნობები ჯერ კარგად შეგისწავლეთ, კარგად გაგიცნობთ და მერე აი ზუსტად აი ეს გამოჩნდა კიდევაც. Მისი შიშები, მისი უკან დახევა, ის ნაბიჯის გადმოტკმას ჯერ არაპირებს, რადგანაც ეტყობა, რომ რაღაცა ცუდი მოგონებები აქვს წარსულთან, თავის წარსულთან დაკავშირებით და იმედგაცრუება აქვს თავის წარსულიდან გამომდინარე და აქაც არ ჩქარობს ნაბიჯის გადმოდგმას და რაღაც თავისი ასე ვთქვათ, თავის თავს უფლებას არაძლევს, რომ შეგიყვაროთ. ერთხელ გამოსცადა უკვე ამ თავისი გრძნობების სიმწარე, ასე ვთქვათ, ცალმხრივი სიყვარული აქვს გამოცდილი ამ ადამიანს და რომელიც დამთავრდა ცოტა არ იყოს სევდიანად,
მის ცხოვრებაში. Აბა ვნახოთ მეოთხე, რა სიტყვის თქვენზე თავისიანებს, როგორ გააცნობს თქვენს თავს. Როგორ გააცნობს თქვენს თავს? Გაცნობაზე ჯერ არ ჩქარობს, ჯერ როგორც გითხარით, გაგვერდებათ, აგვერდება სიტუაციას. Და მოდით ნახოთ ახლა მეხუთე მომავალი პარტნიორთან ურთიერთობა სამ თვეზე. Აი რაღაცა გავიდა ხანი ხო? ერთი კვირა, ორი კვირა. Აი მაგალითად ერთი თვის თავზე. Ნახოთ, შევხედოთ. ერთი თვის თავზე როგორ ხედავს? Აქ ჩანს რვიანი, ისა შვიდიანის კვერთხები გამოჩნდა. Შვიდიანის კვერთხები ეს ადამიანი საკუთარ თავს ებრძვის. Რაღაცა ეწინააღმდეგება, იცით საკუთარ თავს, რაღაც თითქოს უარს ეუბნება საკუთარ თავს, რომ არა, ეს ქალბატონი არ შეიყვარო, არა, ეს ქალბატონი არ შეიყვარო, შეიძლება მან არ შეგიყვაროს და ამ დროს შენ შეიძლება დაიჩაგრო ამ გრძნობის გამო და ასე შემდეგ, მოკლედ. Ძალიან ცუდი წარსული, აი ძალიან ცუდი გამოცდილება აქვს სიყვარულთან დაკავშირებით, კიდევ ვიმეორებ. Ძალიან ცუდი გამოცდილება აქვს სიყვარულთან დაკავშირებით წარსულში და ეხლაც არ უნდა რომ იგივე განმეორდეს. Მოდით ნახოთ ერთ-ორ თვეში როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. Ერთ-ორ თვეში როგორ ხედავს ამ ურთიერთობას კარტი. Ერთ-ორ თვეში ეს ადამიანი თავს ვერ შეიკავებს და დაიძრება მასში გრძნობები. Ეს უკვე აშკარა. ნახეთ. გრძნობიარე მამაკაცი, რომელსაც შეუძლია თავდავიწყებით შეუყვარდეს ქალბატონი. მოგეჩვევათ, თქვენ სითბოს აჩვენებთ და გაუჩნდება კიდევაც გრძნობა თქვენს მიმართ. მოდით ნახოთ ახლა, როგორ განვითარდება მოვლენები, ხო? როგორ განვითარდება, აბა ნახოთ, ცხრიანის მონეტები. ეს ადამიანი ახლა ამ ეტაპზე მარტოა და მას სჭირდება გვერდით პარტნიორი. Ai თქვენ იქნებით მისი პარტნიორი, თან გრძნობებიც გაუჩნდება და ნახოთ აბა როგორ ხედავს კარტი ამ პიროვნებას თქვენს გვერდზე მყოფ პარტნიორს, როგორ ხედავს თავის გრძნობებში თქვენს მიმართ. Როგორ ხედავს გრძნობებში? Არამჟღავნებს. Არ გამოამჟღავნებს, იცოდეთ რომ არამჟღავნებს ეს ადამიანი. Ყველანაირად ეცდება რომ არ გამოამჟღავნოს და არ გაჩვენოთ ეს გრძნობები. Ნახოთ სამი თვის თავზე. Მოდით ცალკე შევეკითხოთ, ძალიან დამაინტერესდა. სამი თვე გაივლის, ხო? აი ამ პიროვნებასთან და ნახოთ აბა მისი გრძნობა თქვენს მიმართ. ესე იგი, საუბრობთ მომავალ პარტნიორზე, რომელიც გამოჩნდება თქვენს ცხოვრებაში. ნახოთ აბა მისი გრძნობა სამი თვის მერე. Сам твеши, ну, в принципе, ши сам твеши, ой, сам чини. Сам твеши, отхиянис тасеби чанс. Отхиянис тасеби чанс. Исев да исев чанс дамртхали мамакаци, რომელიც арамжгавнებს ავის გრძნობებს და თქვენგან ელოდება საპასუხო რეაქციას. ჯერ თქვენგან ელოდება და აი მერე თქვენ ნახავთ როგორ გამოამჟღავნებს თავის გრძნობებს. Ასე რომ იცოდეთ თქვენი პარტნიორი მომავლიდან მთლიანად არ გამოამჟღავნებს თავის გრძნობებს და თქვენ თავისუფლად შეგიძლიათ მას გამოუტყდეთ და აი მერე დააგვერდით როგორი საპასუხო რეაქცია იქნება ამ პიროვნებას. როგორ გაიხსნება მისი გული და როგორ გამოამჟღავნებს თავის გრძნობებს. გაუცდებით პირდაპირ. Აბა ვნახოთ ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ, ნახეთ. ტუზის კვერთხები. ეს სამი თვე იქნება ამ პიროვნებისთვის აი ძალიან დიდი თავშეკავების სამი თვე. Ძალიან დიდი თავშეკავების, რომ მან ის არ ამჟღავნებს თავის გრძნობებს, ის იკავებს თავს, რომ ზედმეტად თითი არ დაგაკაროთ, ზედმეტად არ მოგეკაროთ, ზედმეტად არ მოგეხვიოთ, ზედმეტად არ გაკოცოთ. Magram mashi aris zalyan didi grznobebi, zalyan didi ltova, zalyan didi mughti, rom itsodet tken. Anu momavlis partnyorze saubrobt tken. Nakhot rogor khedas momavlis partnyors da tken. Tkveni grznobebi chans ukve. Tkveni grznobebits gamochnda, imiton rom ar sheileba es pirovneba tken ar shegiqvardet iseti adamiania. Nakhot aba tskhrianis tasebi.
ცხრიანის თასები კმაყოფილება ჩანს ამ ურთიერთობით და არა მარტო ამ ურთიერთობით კმაყოფილება იცით რა ამ პიროვნების შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში შემოიტანს რაღაც მატერიალურ კეთილდღეობასაც იცით ძალიან კარგი ენერგეტიკა აქვს ამ ადამიანს ძალიან ხშირად მესმის შემკითხველისგან რომ მას შემდეგ რაც დავიწყე ამ პიროვნებაზე ფიქრი აირია ჩემი ცხოვრება ძალიან ხშირად გამიგია რომ ამას ამბობენ. Ესე იგი, ნახეთ რა ხდება. Შეყვარებულები, როცა ერთად საუბრობენ, ურთიერთობა აქვთ, ხო? Მათი ენერგიები განისთვის გაცვლა გამოცვლა, სულიან ენერგიებს. Თუ თქვენ გეკნებათ არასასურველი ენერგიის მატარებელ ადამიანთან ურთიერთობა, მაშინ თქვენი ენერგეტიკაც შეიცვლება ასე არასასურველად. Ასე ვთქვათ, დაბინძურდება თქვენი ენერგეტიკაც. Მაგრამ აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც აქვს ძალიან პოზიტიური ენერგია. Ძალიან. Და ეს აისახება თქვენს კარიერაზე, თქვენს ბიზნესზე და მთლიანად თქვენს ცხოვრებაზე. Ეს ადამიანი შემოიტანს თქვენს ცხოვრებაში სინათლეს, სიკეთეს, სიყვარულს, სითბოს. Და თქვენ ამას დაინახავთ. Ვნახოთ მომავლის ბედნიერება ამ პიროვნებასთან. Მომავლის ბედნიერება ამ პიროვნებასთან. Არავითარი დესტრუქციული ძალები არ მოდის ამ პიროვნებისაგან. Შვიდიანის კვერთხები ამოდის, რაღაც ბარიერია, რაღაც გადასალახი და დაოჯახების თემაც. დაოჯახების თემა ჩანს. Ორი ადამიანის, რაღაც ვერ გადაუწყვეტია, რაღაც იცით, რაღაცა პრობლემა აქვს მოსაწესრიგებელი ამ ადამიანს. პრობლემა ჯერ რაღაცა წარსულის, ამ აი ეს არის ერთგვარი ბარიერი, იმისა რომ ეს ადამიანი დაოჯახდეს თქვენზე. Ჯერ რაღაცა პრობლემა აქვს მოსაწესრიგებელი და აი მერე ჩანს უკვე თქვენი დაოჯახება. 10-იანის მონეტები და 4-იანის კვერთხები. 10-იანის მონეტები, 4-იანის კვერთხები და ვნახოთ. აი, შესანიშნავი პარტნიორი გიდგათ გვერდით. შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი мама იქნება თქვენი შვილებისთვის და საერთოდ როგორც ოჯახის კაცი, აი ეს არის შესანიშნავი მამაკაცი. Ეს არის აგურის მეფე და ტაროში კი ამას ქვია მონეტების მეფე. მონეტების მეფე, რას მოგიტანთ თქვენ? მონეტების მეფე მოგიტანთ მატერიალურ კეთილდღეობას. მატერიალურ კეთილდღეობას და იქნება ამაზე საუბარი და ნახეთ რეები ამოდის თქვენთვის. აი ცხრიანის კვერთხები ტუზის გული მატერიალური კეთილდღეობა დაოჯახება ბედნიერება ყველაფერი კარგი მონეტების მეფეს შემოაქვს თქვენ თვინს თქვენთან თქვენ ცხოვრებაში მატერიალური კეთილდღეობა და არა მარტო მატერიალური შესანიშნავი მეგობარი გეყოლებათ თქვენ გვერდით შესანიშნავი მეუღლე და ოჯახის პატრონი ასე ვთქვათ შესანიშნავი ოჯახი ექნებათ ამ ადამიანის ხელში. Ასე რომ შემოკარგებო, აი ასეთი ინფორმაცია იყო და ვისაუბროთ რაზე მომავლის პარტნიორი, მომავალი პარტნიორი. მომავალ პარტნიორთან ურთიერთობა სამ თვეზე და არა მარტო სამ თვეზე, შემდეგაც გამოჩნდა გაგრძელება თქვენი ურთიერთობის და დაოჯახების პერსპექტივა. Ასეთი ინფორმაცია მოვიდა. Ასეთი ინფორმაცია მოგაწოდათ კარტმა. დიდი მადლობა ყველას, ვინც მომისმინეთ, ვინც მიყურეთ და ვინც იყავით ჩემთან ერთად, ვინც იწერს ტაროს არხსა, ვისაც გამოწერილი გაქვთ უკვე. დაალაიქეთ ვიდეო, ქვემოთ დააწკაპეთ თითოეული თქვენი ლაიქი. უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმეზიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გეცოდინებათ
ურთიერთობაში შეხვიდეთ თუ არა, ამა თუ იმ ადამიანთან დაიწყოთ თუ არა ურთიერთობა, გაიცნოთ თუ არა ახლოს, აგრეთვე წამოიწყოთ თუ არა ესა თუ ის საქმე, რას მოგიტანთ თქვათ ახალი სამსახური, არის თუ არა პერსპექტივა ხელფასის მომატების და ასე შემდეგ. Ნუ რა შეკითხვებიც გეკრიბოთ, ყველაფერზე შეგიძლიათ მიიღოთ პასუხები ტაროსაგან. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.